დღეს პირველი დღეა ჩვენი ვიზიტის ბრიუსელში. დღეს პირველ ნახევარში ჰქონდა ძალიან საყურადღებო შეხვედრა ევროკომისართან სავაჭრო საკითხებში, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები გვამცნო. ჯერ დეტალებს ვერ გავახმაურებ, ვინაიდან მოლაპარაკება გრძელდება, მაგრამ ვილნიუსის სამიტის წინ სრულად აშკარაა, რომ საქართველოს ექნება სერიოზული პროგრესი რამოდენიმე მიმართულებით. ამ დღეებში სრულდება ბოლო ფორმულირებებზე მუშაობა და პრაქტიკულად ყველა საკითხი არის ამ დონეზე, ტექნიკურ დონეზე შეთანხმებული. ძალიან სერიოზული მოვლენა იყო ის, რომ პარლამენტმა მოახერხა შრომის კანონთა კოდექსში ცვლილების შეტანა. ეს იყო ერთ-ერთი თემა, რომელსაც ჩვენი ევროპელი კოლეგები ელოდნენ, იმისთვის, რომ დაბალანსებულიყო დამქირავებელთა და დაქირავებულთა უფლებები, ასევე სხვა თემები და ევროკომისიისგან ძალიან სერიოზული იმედებით წამოვედით. ამასობაში ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ საქართველოს პარლამენტი ყველა იმ კანონმდებლობას, რომელიც ევროპასთან ასოცირებული შეთანხმების იმპლემენტაციას დაჭირდება, იქნება მიღებული დროზე და დროულად. ამ წუთში დასრულდა შეხვედრა ევროპარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტში, სადაც გაიმართა მოსმენა საქართველოს თაობაზე. დაახლოებით საათ 15 წუთის განმავლობაში ევროპარლამენტის წევრებს ჰქონდათ საშუალება მოესმინათ ჩემთვის იმის თაობაზე, თუ რა კეთდება, რა პრობლემებია, რა გამოწვევებია. ასევე იყო შეკითხვები როგორც მოსალოდნელი იყო რამოდენიმე პიროვნება EPP-დან, ანუ სახალხო პარტიიდან, აგრძელებს თავის ქმედებებს ისე, როგორც დღემდე მუშაობდნენ. ქართველი მაყურებლისთვის, რომ გასაგები იყოს რაზეა საუბარი, ევროპელი კანდელაკები, მაგალითად, ასე შემიძლია დავახასიათო, ანუ ისეთი ერთგული მხარდამჭერები მიხეილ სააკაშვილის და მისი პარტიის, როგორც საქართველოშია მაგალითად ბატონი გიორგი კანდელაკი. აი, ასეთი ხალხი ევროპაშიც არიან. მე მათ ვუსურვებ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ისე როგორც საქართველოში ასეთ ხალხს. უბრალოდ მათი დრო პოლიტიკურ ცხოვრებაში მიდის ან წასულია. საქართველოსთან დაკავშირებით დანარჩენი ცხადია, მათ თავიანთ საქმეს თვითონ იციან. იმიტომ რომ დღეს რამოდენიმე ფრაზა ისეთი ითქვა, იმდენად დიდი ტყუილი ითქვა, რომ აქ უკვე კომენტარიც ზედმეტია. ამას ეს გახსენეთ თქვენ. დიახ, ეს მის ყველას, მაგრამ ჩვენ უნდა შევეგუოთ ერთ რეალობას. პოლიტიკა და პოლიტიკური განწყობები არის არამხოლოდ ეროვნულ დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზეც. და საერთაშორისო დონეზე ადამიანები, რომლებმაც წლების განმავლობაში მიხეილ სააკაშვილი წარმოაჩინეს როგორც დემოკრატიის მაგალითი, დემოკრატიის შუქურა, ხო, ახლა დღეს მათგან სხვა რამეს ველოდეთ, ცოტა წარმოუდგენელია. მაგრამ საქმე მიდის კარგად, როგორც გითხარით, ევროკომისიაში, სადაც მოლაპარაკებები მიდის, არის სერიოზული პროგრესი და ამ დღეებში ყველაფერი ღია გახდება.